Რამდენად უსაფრთხოა შავი ზღვა, აჭარისთავრობა წყლის ბაქტერიოლოგიური კვლევის შედეგებს აქვეყნებს და აცხადებს, რომ ხარისხი ნორმის ფარგლებშია. საკითხი უკრაინაში გახოკის კაშხლის აფეთქების შემდეგ გახდა აქტუალური, ქრონიკამ ოფიციალური პოზიციის გარდა ექსპერტების მოსაზრებაც მოისმინა. აჭარაში ზღვის წყლის ხარისხი მთელ პერიმეტრზე დასაშვები ნორმის ფარგლებშია. გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამმართველომ მონიტორინგის სარფი ჩოლოქის მონაკვეთში 7 წერტილში ჩაატარა და გასული წლის მაჩვენებლებთან შედარებით წყლის ხარისხი გაუმჯობესებულია. მათ შორის შემოწმდა ბათუმისა და ქობულეთის ცენტრალური პლაჟები, კვარიათის და მწვანე კონცხის ტერიტორია. გასულ წელთან შედარებით გაცილებით უკეთესი მაჩვენებლები გვაქვს. რაც გამოწვეულია იმით, რომ ქალაქში მიმდინარეობს მოხსენებაც საუკუნის პროექტი, წყალმომარაგება კანალიზაციის პროექტი, უფრო უკეთესი მაჩვენებლები, როგორც გასულ წლებში წელსაც ფიქსირდება გონიო კვარიათში და მწვანე კონცხი მახინჯაურის ტერიტორიაზე. საშუალო მაჩვენებელი და უფრო უკეთესი ფიქსირდება ბათუმის ცენტრალურ პლაჟზე და ქობულეთის ცენტრალურ პლაჟებზე. შავ ზღვაში წყლის ხარისხთან დაკავშირებით კითხვები კახოვკის კაშხლის აფეთქების შემდეგ გაჩნდა. საერთაშორისო მედიაში მომხდარს ბოლო წლების ყველაზე მასშტაბური ეკოლოგიური კატასტროფა უკვე უწოდეს. შესაბამისად, აქტუალური გახდა საკითხი, რამდენად უსაფრთხოა შავი ზღვის რეგიონი. ექსპერტები პანიკის საფუძველს ვერ ხედავენ და ამბობენ, რომ საქართველოში ზღვაზე დასვენება უსაფრთხოა. ჩვენ არანაირი საფრთხეს ვერ ვაფიქსირებთ შავ ზღვაზე. ნაკადი ზღვის ცირკულაცია როგორც ხდება სანაპიროზე, მიდის სამხრეთიდან ჩრდილოეთისკენ. დაწყნარდნენ პანიკის საშუალება, პანიკა არ აგვაქვს. ჩვენ თვითონ არ უნდა გადავყაროთ მდინარეებში არაფერი, იმიტომ რომ ეს არ აღმოჩნდეს მერე შავი ზღვის სანაპიროზე. ეხლა ბევრი რამ არის გაკეთებული საქართველოში, მაგალითად დამჭერები ნარჩენების არის გაკეთებული სუფსაზეც და მის შენაკადებზე. ზღვის წყლის ხარისხის გასაზომად გარემოს ეროვნული სააგენტო მონიტორინგის სისტემებს ისე აუმჯობესებს, როგორც ამას ევროკავშირის საზღვაო სტრატეგიის ჩარჩო დირექტივა ითვალისწინებს. უკვე შეძენილია თანამედროვე სტანდარტის ლაბორატორიული ხელსაწყოები, რომელთა საშუალებითაც მაღალი სიზუსტით განისაზღვრება სპეციფიური დამაბინძურებლები. 9 წერტილში ყოველთვიურად ისაზღვრება წყალში სხვადასხვა ფიზიკურ-ქიმიური მახასიათებლები, მარილიანობის ჩათვლით, ასევე ბიოგენური ელემენტები, გახსნილი ჟანგბადის შემცველობა, ასევე მონიტორინგის პროგრამის შესაბამისად ისაზღვრება მძიმე მეტალების და ორგანული დამაბინძურებლების შემცველობა. აღსანიშნავია, რომ გარემოს ეროვნული სააგენტო აძლიერებს საქმიანობას ამ მიმართულებით, ბოლო კვლევებს მიხედვით, ზემო აღნიშნული პარამეტრების მიხედვით, ყველა წერტილში ნორმის ფარგლებში გვაქვს წყლის პარამეტრები. ზღვაში წყლის ხარისხის დასადგენად კვლევისთვის სინჯებს მცურავი საშუალების გამოყენებით. ნაპირიდან 50 მეტრის რადიუსში იღებენ.